არ ორივე საბურავი გაგუსკა. მოტოციკლი გაგოფუჭდა. კაცოშვილი არ დადის. ვარღადა. აი ხარშო. ბავში მინდა დედას. თქვენახევრიანი ევროტურის შემდეგ გვინდა და საქართველოშიც გვემოგზაურა ისეთ ადგილას, სადაც აქამდე არ ყოფილვართ და თუშეთში წასვლა გადავწყვიტეთ. რა თქმა უნდა, რამე არაადეკვატური აქაც უნდა გვექნა და ლადომ სპორტბაიკით გადაწყვიტა წამოსვლა, რომელსაც ოდნა უფრო მეტი უსაფრთხოებისთვის ადვენჩერის საბურავები დავუყენეთ და გავემართეთ თუშეთისკენ. თუშეთის ვიწრო გზები საკმაოდ სახიფათოა, თუმცა ისეთი ლამაზი ხედებია შიშის გრძნობას ნაკლებად განვიცდიდით. აკრეშკებზე დაგიმუღამე რომ მომზადებული წამო. ვითავი მეგონა გიჩნდა. ეს მართლა გიჟია ძმა. გზაში რამდენიმე უცხოელი მოტომოგზაურით შეგვხვდა, რომლებიც ვერ იჯერებდნენ, რომ სპორტბაიკით ვაპირებდით ძართულამდე ასვლას. ამ ულამაზესი ხედების ფონზე მაინც რთულია არ დაითრგუნო ყველა მეორე მოსახვევში ჩარჭობილი ჯვრების და საფლავის ქვების შემხედვარე. გზაში ხშირად ვჩერდებოდით ხოლმე ფოტოების და ვიდეოების გადასაღებად, ხან ტრაქტორები არ გვიშვებდნენ, სანამ გზას არ გაწმენდნენ, ამიტომაც დაგვაღამდა. რა ხდება? თქვენ ლადოს მოტოვლოგის ოპერატორი ხო? შეიძლება თქვენი ავტოგრაფი და ლადოსთანაც რა ჩამიწყოთ, რომ მანაც მომცეს ავტოგრაფი. ან სხვა რამე მაინც რომ მომცეს. კი. მადლობა. ღამით საკმაოდ აცივდა, თან რამდენიმე მდინარის გადავლაც მოგვიწია და ბიჭები სულ სვალები იყვნენ. აქ სხვათა შორის ლადომ სანაძლეო წააგო, მაგრამ არ აღიარებს და გთხოვთ YouTube-ის ვიდეოს კომენტარებში დაუწეროთ, რომ არასწორია. როგორც იქნა, ძალიან ცივა ვონ. ყველაფერი ზედგვაცია. უბრალოდ უკვე ყველაფერი დაკეტილია. წვადის შეტყობაც უარი გითხრას. თქვენთან მოგცემთ სამწოდესაცო და შამფურებსაცო და თქვენ თავს მიხედეთო და ეხლა მაგას ვაპირებთ. ეს ჩაკეტილია ჭიშკარი და ფრთხილად რა. საათიანი მგზავრობის შემდეგ, როგორც იქნა ვჭამეთ, დავბინავდით და სასიამოვნო დაღდილები მოვემზადეთ დასაძინებლად. რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ არ ვიცოდით მეორე დღეს წინ რა გველოდა და მაგ ამბებს მეორე ნაწილში გავაგრძელებ.